საღამომშვიდობისა. ბატონი ჰამლეტ ჭიპაშვილი გვყავს დღეს სტუმრად. ბატონები ვახტანგ ყოლბაია და გია გვაზავა, ჩემთან ერთად არიან სტუდიაში როგორც ყოველთვის. სტუდიაში ვიდრე ეთერი ჩაირთვებოდა, ცოტა ხნის რაღაცა საუბარი მქონდა და ასეთი რამე ითქვა ბატონმა ჰამლეტმა ბრძანა. ესო ძალიან დიდი ამბები ხდება სოფლიოში. ისრაელის და პალესტინის დაპირისპირება, უკრაინაში მთელი ამბები მიდის, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და რუსეთს შორის ყოველდღიურად იზრდება ურთიერთობა და ძალიან სერიოზულ თემებზე შესაძლებელია საუბარი, მაგრამ ჩვენთან რა ხდება, შიგნით რა ხდებაო? სად მიდის ბენზინის ფასი, სად მიდის წამლების ფასი, სად მიდის ფასები პროდუქტებზე, ელემენტარულ პროდუქტებზე? გაუძლებს ამას ხალხი თუ უკვე იმ ზღვარზე ვართ, რომელსაც ვერ გაუძლებთ. ცოტა სასაცილოდ ხო არ გამოვშდებით, როდესაც ჩვენ საუბრობთ რაღაც საერთაშორისო საკითხებზე, მაშინ როდესაც ქვეყანაში პრაქტიკულად თავზე ჩამოგვეგრა ყველაფერი. აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ იქნებ მართლა ამ თემებით დავიწყოთ. ბატონო ჰამლეტ, რაგი თქვენ დაიწყეთ აქ საუბარი, სხვათა შორის მე ვკითხულობ თქვენს შვენიერ სტატიებს, ძალიან კარგი პუბლიცისტური ტონით დაწერილ სტატიებს, პრესაშიც, საიტზეც და ყოველთვის საინტერესოა თქვენი შეხედულება ამ თუ იმ საკითხთან დაკავშირებით. რაგი ის თემა, რომელიც ახლა მე წამოვწიე ჩვენი მსმენელების და მაყურებლების წინაშე, სწორედ თქვენ ბრძანებთ, თქვენ დასვით აქ საკითხი. იქნებ სწორედ აქედან დავიწყოთ. რა ხდება საქართველოში? კი ბატონო, პანდემია, კი ბატონო, 1000 სხვა ობიექტური ფაქტორი და მიზეზი, მაგრამ მაინც რა სუბიექტური არაფერი არ ახლავს იმ უბედურებას, რაც საქართველოში ტრიალებს. რაში ესეთ მომავალი საქმე, ობიექტური მიზეზები არ არსებობს საერთოდ. თუ კი შენ გიყვარ შენი ქვეყანა და ხარ პროფესიონალი და ხარ მომართული იმისათვის, რომ ქვეყანა მართო, მაშინ ასეთი პრობლემები არ გექნება. ჯერ ერთი ობიექტურს რას ვასახელებთ ახლა? ჩვენ ვასახელებთ ობიექტურს, ვთქვათ, რომ არის COVID-19. მთელ მსოფლიოში არის მოდებული აი ეს საშინელება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხალხი იხოცება, დღევანდელი თუ მონაცემებით 27 კაცია მკვდარი, ხომ? პროცენტულად გამოდის, რომ საქართველო არის პირველ ადგილზე მსოფლიოში, თუნდაც ამ დარგში, რომელსაც ჩვენ ვითომ ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ. ახლა უყურებთ, ასეთ შემთხვევაში წარმოუდგენელი გაჯრუტება იმასთან დაკავშირებით, რომ არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ შემოვიტანთ სპუტნიკ 5-ს, ხომ? ეს სპუტნიკ ვის? ეს რუსული ვაქცინა და რუსეთს აქ 5-6 ვაქცინა უკვე და ეხლა იოგურტების გამოშვება დაიწყეს, რომელსაც მიიღებ ორჯერ და საწყის ეტაპზე თუ კი რამე არის ორგანიზმში, ეს ნეიტრალიზაციას გაუკეთებს. ესე იგი, მანდამაინ ჩვენ გვინდა რომ იყოს ფაიზერი, იყოს რაღაცა ეს უცხოური გახმაურებული რაღაცა, ოღონდ კი ამის საშუალება მოგვეცეს, მაგრამ არ გაძლევენ ამის საშუალებას და მოგვეცეს აგერ სინოფარმი, ხომ? ჩინური. ჩინურთან შედარებით რუსული არის დაახლოებით, ახლა გეტყვით, სადღაც 78%-მდე, ჩინურს აქ 50 მეტი არა, 78%-მდე გარანტია იმისა, რომ ეს არავითარ შემთხვევაში არაფერ ცუდს არ ავნებს ორგანიზმს, ხომ? ახლა გუშინ კითხულობდი მონაცემებს, სხვათა შორის ისევ ამერიკელების მიერ გამოცემულს, სადაც წერია, რომ ფაიზერმა ამ ხნის განმავლობაში შეიწირა 3333 ადამიანი. ეს 1 და 2 კაცი ხო არ არის, არა? ეხლა მე აღარაფერს ვამბობ AstraZeneca-ზე, რომელიც ინგლისმა საერთოდ ინგლისმა, ხომ, აგრძალა და თქვა არავითარ შემთხვევაში მის გამოყენება აღარ შეიძლება. დღეს იმიტომ რომ მოქმედებს საერთოდ გულ სილს ძარღვებზე და დაავადებაზე და ასე შემდეგ და იწვევს ტრომბებს. ეხლა, როდესაც ასეთ პრიმიტივისთან გვაქვს საქმე, ქვეყანა, ხალხნო ეს ისკერ შენ ვინ მოგცა უფლება, რომელ ხელისუფლებას აქვს ამის უფლება, ან საერთოდ
რომელ მედიცინას, რომელიც არავითარ შემთხვევაში ჩვენ არ შემოვიტან თამას, იმიტომ რომ ეს არის რუსული და რომ წამას დაადო პოლიტიკური ემბარგო, რა თქმა უნდა, ამის უფლება არავის არ აქვს, მაგრამ ბატონო ჰამლეტ, აბა დააგვირდით. თქვენ აფთიაქებთან გიწევთ შეხება. დიახ, ყველა რუსულია გადავლეთ თვალი, რამდენია რუსული? რუსული წამლებით არის გატენილი, ხომ? ამის შემოტანა თუ შეიძლება, ამის შემოტანა რატო არ შეიძლება? დიახ. რუსული ენერგომატარებლები თუ შეიძლება საქართველოში იყოს, ეს რატომ არ შეიძლება იყოს? რუსული პურპროდუქტები თუ შეიძლება იყოს და ფქვილი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს რატომ არ შეიძლება იყოს? ეს რა მიდგომებია საერთოდ? ეს გარედან აკრძალული რამეა, თორემ როგორ შეიძლება ასეთი იდიოტი იყოს ვინმე საქართველოში, რომ ერთი რაღაცა შემოგაგდა, მეორე არ შემოგაგდა, თანაც ეს მეორე ძალიან დიდი მოთხოვნილება ექნება ამ მეორეზე. მაპატიეთ, მაგრამ მე ამის შესახებ სტატია დავწერე სხვათა შორის და ვთვლი რომ იდიოტები არიან ქართველი ვირუსოლოგები. იმიტომ რომ ასეთი სისულელები არ უნდა თქვა. გამოდის ვიღაცა აქ ახალ გამოჩეკილი ვიღაც ვირუსოლოგები და ახალ გამოჩეკილი კი არა, ძველ გამოჩეკილია ბატონო ცერცვაზე. თქვა რომ რუსულიო ვაქცინაო რომ იყოს უკეთესი სხვებზეო, მაინც არ შემოვიტანთ პოლიტიკური ნიშნითო. ხო, ექიმი ამბობს ამას, მეცნიერი კაცი ამბობს. ხო და მაპატიეთ, მაგრამ ეს ექიმი არის საერთო ჩამოსაშორებელი, საერთო სამედიცინო დარგს. რას მიქვია, რაზეა ლაპარაკი? ხალხი იღუპება, მე გეუბნებით რომ დღევანდელი მათი მონაცემებით 27 კაცია მკვდარი ერთ დღეში. რას ქვია ეს, რა არის ეს? და სად არის ეგ ადამიანური მიდგომა, საერთოდ ხალხი გიყვარს თუ არ გიყვარს, ხალხთან დამოკიდებულება, საერთოდ შენ პატივს ცემ ამ ხალხს, ვისი ხელისუფალი შენ ხარ? ესენი ხო არც ერთი ხელისუფალი არ არიან, ხელისუფალი არის ჩირგვებში შემზდარელი და არ გვეჩვენება, ხო? ამათ პოლიტიკური ნიშნით შემოაქვთ თუნდაც იგივე ვაქცინები, მაგრამ ნახეთ რა მოხდა. ევროპული ვაქცინა, ამერიკული ვაქცინა უკან ჩამოიტავა ჩინურმა ვაქცინამ. და საზოგადოებამ იგრძნო რომ იმ ჩინურ ვაქცინას უფრო მეტი პატიოსნებით არის მიდგომა იქ და უფრო მეტი პატიოსანი და ასე ვთქვათ უფრო მეტი სანდოა ეს ჩინური ვაქცინა. ამიტომ არის ეს ჩინური ვაქცინა წინ წამოწეული ახლა და იმ ჩინურ ვაქცინას ბატონო ვალერი სამივე რუსული ვაქცინა ჯობს ყველა პარამეტრით. აგერ ბატონო გუშინ ამას ხომ არ ამბობს ჰამლეტ ჭიპაშვილი, კაცო, ამაზე ლაპარაკობ. დასავლეთში ლაპარაკობ ამაზე. ბატონო ვალერი გუშინ მოსკოვში იმყოფებოდა გაეროს გენერალური მდივანი გუტიერეში, რომელმაც ღია ეთერში უცხოელ ჟურნალისტებთან დამასრებით თქვა, რომ რუსეთი ამ დარგში არის ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანა ამ ვაქცინები და განსაკუთრებით აი ამ სპუტნიკ ვით, ხომ? თუ ვინმე მოусმინა გუტიერეშის განცხადება ძალიან კარგი, მაგრამ რატომ აბრმავებენ ხალხს, რატომ აყრიან ნაცარს? და რა შვაშია აქ პოლიტიკა, როდესაც შენ გაქვს კრიზისული მდგომარეობა შენსავე მოსახლეობაში, ხო? კარგი, ეხლა ეს საკითხის ერთი მხარეა მხოლოდ. მაგრამ ცხოვრება ხო მარტო ეპიდემია არ არის და მარტო ვირუსი არ არის. ვირუსი მოკლავს თუ შიმშილი მოკლავს. ვირუსი მოკლავს თუ სხვა პრობლემა მოკლავს. დიდი განსხვავება ამაში არ არის, ხო? შედეგი ერთი და იგივეა. კომუნისტები კონიაკს რომ ყიდნენ, იმ ფასად იყიდება დღეს ბენზინი, საწვავი რომ ავტომანქანაში ჩაასხა. ასე არ არის ბატონო? გახსოვთ რა ყიდა კონიაკი საბჭოთა პერიოდში? ბატონო გია, მართალს ვამბობ? მიახლოებით ეგრეა. ხო, აგრე. წარმოგიდგენიათ კონიაკით რომ იდგა და ასხამდა ბენზინის ავტომანქანის ავზში. აი ასეთი ვითარება. წამლების ფასი და საერთოდ ფასები გაიქცა, იმიტომ რომ მარტო იმიტომ არა ალბათ, მაგრამ იმიტომაც რომ ლარის კურსი გაუფასურდა სასტიკად, საშინლად გაუფასურდა. ჩვენ ერთის მხრივ მიბმული ვართ ვალუტაზე, მეორეს მხრივ ვალდებულები ვართ რომ აქ შიგნით ვივაჭროთ და გქონდეს ჩვენი საკუთარი ვალუტა, რომელიც ერთმანეთთან შესაბამისობაში არ მოდის. მე მახსოვს ქართული ვალუტა რომ შემოდიოდა აი რაღაც ეროვნული ყიჟინა ისმოდა, ეს ბედნიერება, ქართული ფული გვაქვს და ასე შემდეგ. ამ ქართული ფული რომ გაქვს, ეს ქართული ფული ხან იქით უნდა დაახურდაო, გაცვალო, ხან აქეთ უნდა გადმოახურდაო, გაცვალო. ყოველ გაცვლაში
ფულს გართმევენ, ეს ამის მექანიზმია მარტო. პრაქტიკულად ეს ხომ ფული არ არის რა. ფულის არც ერთი ნიშანი ამ ფულს არ გააჩნია დღეს. ეს არის რაღაცა ჭრელი ქაღალდი, რომელმაც პრაქტიკულად ყოველგვარი ძალა დაკარგა და ეს ყველაფერი ერთად ჯამში იძლევა იმ შედეგს, რომ ცხოვრების დონე, რომელიც 50 წლის განმავლობაში უკიდურესია საქართველოში, უდაბლესია საქართველოში, კიდევ უფრო დაეცა. აი რაღაცა ნულს იქით დაეცა და სრულ კატასტროფამდე მივედი. ვალერი, იცი რაშია საქმე? გახსოვთ ის პერიოდი, ჩვენ მაშინ პარლამენტში ვიყავით, თუ გახსოვს 90-იანი წლები. ესე იგი, საბურავებს რო წვავდნენ და ხალხი პურის რიგებში რო იდგა. მაშინ სხვანაირი კრიზისი იყო კრიზისი, ცხადია. მაგრამ სულ სხვანაირი კრიზისი ეს იყო საბჭოთა კავშირის დაშლა, ახალი ცხოვრების დაწყება, უცოდინარობა ბევრ საკითხებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაგრამ შემდეგ ვითარება ასე თუ ისე გამოსწორდა, აი იმ პერიოდთან შედარებით დღევანდელი პერიოდი და აი ეს 8 წლიანი პერიოდი არის კატასტროფული. რატომ? იმიტომ რომ ვინც იყო მაშინ რომ მოგვევლიდა მესიეთ, ასე ვთქვათ და გადამრჩენელად ამ ქვეყნის პატივცემული ივანიშვილი, მან ბრძანა, ხომ იცით თქვენ, მე როგორი ეკონომიკა ვიცი და როგორ გაწაფული ვარ ამ საქმეში და ასე შემდეგ. ძალიან კარგად მახსოვს მისი სიტყვები. აბატონო, თუ როგორი გაწაფულია, ხო დაინახეთ არა? ესე იგი, რაც იყო ამ ხალხს დანაზოგი, ყველაფერი ამოუღეს ჯიბიდან, ხომ? დღესაც გრძელდება კაპი კამის ამოცლა, ხომ? მაგრამ ეგრეთ წოდებული აი ეს შეთითხნილი მილიონერები, რომელიც ხედან ქართულ ბიუჯეტზე, არაფრის მწარმოებლები, არაფერს არ წარმოებენ. ესე იგი, აი ეს კატეგორია ქართული ბიზნესი რო ქვია, საბჭოთა კავშირის დროს ამას ქვიოდა სპეკულაცია. გახსოვთ ძალიან კარგად. ერთი ბაზრიდან შესყიდვა, მეორე ბაზარში გაყიდვა. ეს არის ქართული ბიზნესი. რა მნიშვნელობა აქვს ამას? იყიდი ბელგიაში, გაყიდი თბილისში, იყიდი ამ ქვეყანაში, გაყიდი თბილისში და ასე ცხოვრობს საქართველო. ეხლა ამას წინათ უსმენდი ჩვენს ენაგატლეკილ ეკონომისტებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით სერტიფიკატები რომ აქვთ მიღებული უცხოეთში, ხომ? ზოგს ამერიკაში, ზოგს ევროპაში და ასე შემდეგ და ბრტყელი სიტყვებით რომ ლაპარაკობენ, ასე შემდეგ და ასე, აი ეს უნდა გაკეთდეს, ის უნდა გაკეთდეს, თანაც აშღარუნებენ ამ ამერიკულ ინგლისურს, ცხადია განსხვავება არის ინგლისურსა და ამერიკულ ინგლისურს შორის, არც იციან ამ სიტყვების მნიშვნელობა, ისე ხმარობენ ამას, რომ თავი მოაჩვენონ მაყურებელს როგორც მწოდნეს ამ საკითხებში და განსწავლულს რაღაც, აგერ ხო ხედავთ რა სიტყვები და რაღაცა და რაღაც სისულელეები, ხომ? და ბოლოს მიდის ეს იმ დასკვნამდე, რომ ამას ბატონო არაფერი არ ეშველება, ამას უნდა ეკონომიკა, ამას უნდა საწარმო, ამას უნდა ესე იგი ქარხანა, ფაბრიკა და ასე შემდეგ. მივედით სწორედ იმამდე, რასაც მარტივად 1 საათის განმავლობაში ლაკბობდა ეს მამაცხონებული და ბოლოს თქვა საწარმოს აუცილებლობა გაჩნდა თურმე. ახლა გახსოვთ თქვენ ერთი პერიოდი სააკაშვილმა რომ ბრძანა რომ სოფლის მეურნეობა ჩვენთვის არ არის საჭირო. მერე გაჩნდა ახალი რაღაცა და სააკაშვილმა რო ეს თქვა, აქ ვიღაც დედაკაცები, გაბიანები, მაბიანები, ვიღაცები გამოდიოდნენ, ილანძღებოდნენ სოფლის მეურნეობა, რაში გჭირდება, ჩვენ უნდა გავყიდოთ ჩვენი ინტელექტი, ჩვენ უნდა ვიცხოვროთ ტურიზმით, რომელი ინტელექტიკა, შემამაცხონებულო, სკოლა არ არის, უმაღლესი არ არის, უინტელექტო პროფესურა, უინტელექტო მასწავლებლები და ასე შემდეგ და ამ ფონზე შენ რა ინტელექტიკა გამაგებინეთ ერთი რა. სად არის ეს ვინ ყიდულობ შენ ინტელექტს, ვის უნდა შენი ინტელექტი? ვალერი, ესე იგი ხალხი ხაჭაპურს ვეღარ აკეთებს, რომელი ინტელექტია ლაპარაკი. ეხლა ერთი რა მინდოდა მე თქვა, იცით? ესე იგი მერე ჩააჩენდა ამ იმას ტურიზმს. ბიჭო, ელემენტარული პრიმიტიული უცოდინარობაა, ხომ? ტურიზმი არის იმ ქვეყანაში, სადაც განვითარებულია ინფრასტრუქტურა, სადაც არის გზა, სადაც არის მომსახურება, სადაც არის ესე იგი ელემენტარული დამოკიდებულება ადამიანისადმი, სხვანაირი, თბილი, სადაც არის
არა პესტიციდებით გაჯერებული თურქული პროდუქტიდან გაკეთებული, ასე ვთქვათ, კვების ისა რა ქვია იმას სხვადასხვა ასე ვთქვათ, კერძი, არამედ ნამდვილი ეკოლოგიური მწვანე რო იტყვიან და ასე შემდეგ, ხო? არა აქვს ეს ამ ქვეყანას, ხო? არა გაქვს, ხო? ესე იგი, ნაცვლად იმისა, რომ შენ ილაპარაკო სოფლის მეურნეობის, ეს სოფლის მეურნეობა მოიშორე თავიდან, ხო? აბატონო, დღეს დარჩით ხახამშრალი, ქვეყანა არ აწარმოებს არაფერს. აბსოლუტურად ყველაფერი მთელი ეს კვების პროდუქტები არის შემოტანილი. ახლა რუსეთმა აუწია ფასები ხორბალზე, დავინახავთ ახლა რა მდგომარეობაში ჩავარდებიან ჩვენ. ჩვენ წინა გადაცემაში, აქ წინა კვირას, წინა ორშაბათს გადაცემაში დარეკა ახალციხიდან ერთმა ახალგაზრდა კაცმა და თქვა, რომ კარტოფილის მოსავალი გვაქვს, მაგრამ მთელი კარტოფილი ყება, იმიტომ რომ ბაზარი არ აქვს, საწავიღოთ, არ ვიცით, გაივსო საქართველოს თურქული კარტოფილით. კაცმა თქვა და ჩვენ თანადგომა გამოუცხადეთ, გავაჟღერეთ, ვიღაცებს ვთხოვეთ, რომ ყურადღება მიაქციეთ. მე არ ვიცი მიაქცია ვინმე თუ არა ყურადღება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ საერთოდ არც გაუგია არავის, არც უღია ყურად არავის და არც არავის არაფრისთვის ყურადღება არ მიუქცევია. მე მახსოვს ივანიშვილის ერთი გამონათქვამი და თქვენს გემახსოვრებათ, რა თქმა უნდა, როდესაც პირველსავე წელს მოსთხოვეს უკვე სად არის რამე შედეგი. აი მოხვედით ხელისუფლებაში. შედეგი რამე ჩანს, რომ თქვენ მოხვედით. გაუმჯობესდა რამენაირად ადამიანების ცხოვრებაო, მან თქვა, რომ არა, ახლა პირველ წელსო ასე უცებო რა გაკეთდებაო, მაგრამ მეორე წელსო თქვენო უკვე დაინახავთო, რომ რაღაცა იცრება უკეთესობისკენო. მესამე წელსო თქვენო იგრძნობთო საკუთარ ჯიბეზეო ამ სიკეთესო. ხოლო მეოთხე წელიო ეს უკვე იქნება ის ამხსენებლობის წელიო, რომელსაც სიხარულის ყიჟინით შეხვდებით ყველაო. ახლა არის მე-9 წელი, რომელიც არაფრით არ განსხვავდება იმ პირველი წლისგან. აი ეს არის პათოსი, ბატონო ვახტანგ. ბატონმა ჰამლეტმა შემოიტანა პათოსი, მეც მაქვს ჩემი ასე ვთქვათ დამოკიდებულება საგნებისა და მოვლენების მიმართ, რამდენად ეთანხმებით პათოსს, ბატონო. ბატონო, ვაქცინა თქვენ პროფესიონალი ხართ ამ კი არა, ვაქცინას და იმაზე მე არა, ვაქცინას თავი დავანებთ უფრო აი ხო და კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის ბატონო ავლე თქვენ ჩვენი სტუმარი ხართ, ისევე როგორც ჩვენ ალბათ ყველა ამ სტუდიაში, გარდა ბატონო ვალერისა. ერთი რამ არის. ჩვენ წუთის სოფლის სტუმრები ვართ. კი ბატონო. იცით გისმენთ და თქვათ, რა თქმა უნდა, მე ძალიან დიდ პატრიოტს ვარ ყველაფერს, რასაც თქვენ აკეთებთ თქვენი მსოფლმხედველობა და თქვენი დამოკიდებულება პირდაპირ უშიშარი და მაგრამ ჩვენთან მე არ ვიტყოდი უბრალოდ რომ ჩვენთან არ არიან პროფესიონალები, არ არიან თქვათ კარგი პედაგოგები, კარგი პროფესორები, კარგი მეცნიერები. სამწუხაროდ ისე მოხდა რომ ეს ხალხი არ არის არენაზე. და ფიზიკურად ისინი არსებობენ და გამოყენებული არ არის. ის ვინც თქვენ ალბათ ძველ თაობას გულისხმობთ. ახალ თაობაში სკოლა მოკვდა, უნივერსიტეტი მოკვდა, მეცნიერებათა აკადემია მოკვდა. საიდან მოვა ახალი განათლება? ახალ თაობაში არის ახალგაზრდებიც, რომლებიც სამწუხაროდ მაინც სამწუხაროდ საბედნიეროდ აგრძელებენ სწავლას ქვეყნის გარეთ და იქიდან მე მეცნიერები არ ვიცი, ბატონო, ვიცი კურდები. ახალგაზრდები, არა, მეცნიერები როგორ არიან? ძალიან ბევრი. არა, მეცნიერებიც არიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხლა მე არ მინდა როგორც ვიგან ერთი სიბრტყეში გადავიყვანო, თქვათ ის მეცნიერები, რომელიც არიან მეცნიერების აკადემიაში, კიდე სხვადასხვა ინსტიტუტებში და აი შემდეგ სამწუხაროდ ის არის რომ არ არიან ესეთი გამოყენებული და არ ჩანან აქტიურ ველზე. თუ გინდათ აი ეკონომიკის მართვის სისტემა დღეს თუ გუშინ საუბრობდი ჩვენ წინა გადაცემაშიც გიასაც უნდა ამ საკითხთან დაკავშირებით ჩართვა რა განა არ ვიცით რომ სოფლის მეურნეობა უნდა აღორძინდეს განა არ ვიცით რომ სოფლის მეურნეობა არის ის აუცილებელი თქვათ ინსტიტუცია თუ ატრიბუტი იმ ეკონომიკისა რომელსაც ტურიზმი ქვია და შემდეგ თქვენ ძალიან კარგად დანით
ტურიზმი დგას თქვა ცივილიზებულ სერვისზე, მაღალი დონის მომსახურებაზე, ეკონომიკაზე, მათ შორის სოფლის მეურნეობის პროდუქტებზე, ასე ვთქვათ, მომსახურების სფეროს კვალიფიციური კადრებზე და ასე ძალიან ზედაპირულად რო ვთქვა. აბსოლუტურად სწორი ხართ, მაგრამ ყველა შემთხვევაში ყველაფერს ამას მართვა ჭირდება და მართვის სისტემა, მე ვფიქრობ, რომ მართვის ახლებული თანამედროვე ტექნოლოგიებზე თუ არა, ასე ვთქვათ, მეცნიერებაზე დაფუძნებული გამოცდილება მქონე ქვეყნების, ასე ვთქვათ, დანერგვასთან გვაქვს ჩვენ პრობლემები და ეს არის ძირითადად ჩვენი ნაკლი. მე ასე ვფიქრობ, უფრო ვიდრე კადრები განა თქვენ ახლა მე რო თქვენ შეგეკითხოთ, ახლა შეიძლება პირდაპირ არ მოგივიდათ, რომ თქვენ განა ნაკლებად იცნობთ ახლა მეცნიერებს, ახალგაზრდებს, რომლის თქვენს გარშემო თქვენ სამეზობლოში არის. არ ვიცნობ. მე ვიცნობ, სამწუხაროდ ისინი არ არიან არც მოტივირებული და არც ასე ვთქვათ მოზიდული. ხო და ეს პრობლემაა. ეს პრობლემაა, ეს მართვის პრობლემა. ანუ პათოს პრინციპში რა თქმა უნდა ვიზიარებ და ერთი საკითხი არის ხა კონიაკ მაპატიეთ ბატონო კონიაკს შეადარა ბატონმა ვალერმა კი 4.5 ღირ და 3 და 60 ის არ აღიძინა 4 დვინა არა კონიაკი 4 და 12 სამარცხვავიანი კონიაკი სამარცხვავიანი კი მაგრამ სამარცხვავიანი ნაკლებად მოიხმარება მაგრამ საქმე იმ რაში ნაკლებად მოიხმარება იმიტომ რომ ვარცი ხელს და ემისელს მიიღებს მაგრამ მე მასაკში არ ვიყავი რომ ამას აქტიურად ასე ვთქვათ ეწაფებოდი საქმე იმაში გახლავთ თქვენ როგორ ბრძანეთ რომ ყველაფერს ამას აი ბატონმა ვალერიმ თავისი შესავალი ამით დაიწყო აი ეს და პრინციპში სწორად მიუჩნდა წამლები ვთქვათ ბაზარში გახვალ და ვერუს ერთი ბაზი და მეორემდე სანამ მიხვალ ვთქვათ ფასები შესულია გინდა ექსელად ჩერე ფასი ყოველ დღიურად კი საათობრივად და იქ დაუბრუნდა და უკვე იქ მომატებულია ფასი და ეს პრობლემა არის და ამასობაში რაღაცა ხდება ჩვენ საზოგადოებაში. მე არ ვიცი ამას რა დავუდგა თქვენ ფსიქოლოგიც ხარ და ისეთ ეს მომენტი რა ქვია, თქვათ ხალხის გონებაში რა ხდება. შეგუება ქვია ამას, თქვათ თუ ხელი ჩაქნევა ქვია, უიმედობა ქვია, ნიჰილიზმი ქვია, თუ რაღაცა ის განწყობა ფსიქოლოგიურად ის განწყობა რომ ყველაფერი ერთად აღებული ქვია, რომელიც ძალიან საშიშია ბოლოს. ხო, ამას თქვენ რაღაცამ უნდა იცოდეს. ბატონო, პათოსი და ეთანხმებით თუ არა. სრულებით ვეთანხმები იმას, რომ ჩამოსვლა მიდის. ესაა პროცესი დაწყებული საუბედუროდ, ამას ეხმარება ეს გარე რაც ხდება ჩვენს ირგვლივ სოფლიოში თუ ჩვენი ემატება კიდე, მაგრამ ეს ნათლად ჩანს და სიკეთისკენ არ არის ჯერ არანაირი, ესე იგი ნიშნები იმისა, რომ მოტრიალდება. ფასები კატასტროფულად იზრდება, ამაზე ორი აზრი არ არსებობს, მარტივი მაგალითი უპატრონო კატებია და დეჩემ პატრონობს, რომ თხოვა დღეს წადი და უყიდე საჭმელი და ის რაც ღირდა 4 ლარი გახდა 7, 6-7. ნუ თითქმის 50% 100%-იანი და რა ვიცი რა წამლებზე ზედმეტია ლაპარაკი. ეს ერთი რო ზედმეტია, მაგრამ მე მუშაობდი ამ სფეროში თავის დროზე. მათი ეფექტიურობა კაც არ გაუსინჯია. ეს ცალკე თემაა. ეს ცალკე თემაა. საკვების ხარისხი კაც არ გაუსინჯია. გენმოდიფიცირებულია თუ არა. ამიგეთ 11 ლაბორატორია უნდა შეიქმნა. კადრები მომზადდა ეს წინა ხელისუფლების დროს ლაბორატორია, იმიტომ ლაპარაკი იყო რა ვჭამ, რა ვსვამ და მე გამოიტანის მორატორიუმი, რომ 5 წელი თუ არ ვწევი, რომ არაფერი ჯერ იყოს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თურქეთიდან უნდა შემოეტანა ვიღაცას რაღაცა. ამიგეთ აქ ქვეყნის ინტერესებზე არ არის სწორს ლაპარაკობს ბატონო გამლეთი. ლაპარაკია ჯიბის ინტერესებზე, გამიგეთ ყველაფერზე, ყველაფერი აგებულია პირადზე. საუბედურო, იმიტომ შეიქმნა ესეთი სიტუაცია. და თქვენ წარმოიდგინეთ, ის 500-600 ლარი, რაც ადამიანს ჰქონდა, დღეს გახდა 200 ლარი. ხვალ რა იქნება? ზეგ რა იქნება? მსოფლიოს ელის ესეთი პროგნოზებიც არის, რომ შეიძლება შიმშილის რაღაც ნიშნებიც გაჩნდეს. და აქ როგორ ვანგზავთ? სულ მაგას ლაპარაკობდეთ იმ ბიჭს, იმ კარტოფილის თაობაზე რომ დარეკა. იმიტომ გთხოვეთ მე მაშინ დავიწყოთ მეთქი. ხო ნათელია რომ აქ დიდი გონება არ არის საჭირო. კი ბატონო ტურიზმი, სულებით ახლა არც გავიმეორებ, სწორი თქვა ბატონო ამლეთმა, რომ ჯერ სოფლის მეურნეობა ჩვენ ყოველთვის აგრარული ქვეყანა ვიყავით. საჭმელი რო გაქვს, მე იფიქრე კაცო ყველაფერზე რა პრობლემაა. კი ტურიზმით საჭირო და გარკვეულწილად იმ ხელისუფლების დროს ტურიზმი სოფლიო რუკაზე საქართველოს დაჯდა. საკმაოდ კარგად, მაგრამ რადგან და თურქული თუ აჭამე, რა ვიცი, შვეიცარიული და იქიდან შენი არაფერი, სულ 30%-ია თურმე ის, რაც მოდის საქართველოსთვის. 70 შემოგაქ. რა თქმა უნდა დოლარზე ხარ ჩამოკიდებული.
რა თქმა უნდა, რატომ არის სასუნთქეთში მაგალითად იქიდან შემოდის სტაფილო, კომბოსტო და ჩვენთან არა. იმასთან შედარებით რაც იყო მე თვალს ვადევნებ ამას წინა პერიოდში, ბატონი მიშას პერიოდში და ახლა განსხვავება არის. ინვესტიციები მეტია, რაღაცები კეთდება, მაგრამ სრულებით არასაკმარისია ეს. ახლა ქვეყანამ თუ არა ამბოქაჩა სოფლის მეურნეობა, ჩვენ შიმშილი გველის. ესე იგი ტენდენცია როგორია? გაუარესებისკენ მიდის. საერთო ჯამში დაუარესებისკენ მიდის, რა თქმა უნდა. ბატონო ჰავლეთ, რა მაინტერესებს, იცით, რა არის ამის მიზეზი? მარტო უცოდინრობა, მარტო ის რომ ბოდიში და ფეხებზე კიდია ხელისუფლებას ხალხი და ქვეყანა, თუ კიდევ სხვა რამე მიზეზებია. მე თქვი წეგან ობიექტურიც არის ხოლმე, თქვა, აი პანდემია ობიექტურია, ვერაფერს ვერ უზდა, მაგრამ ობიექტური და სუბიექტური ეს კომპლექსურად ჯამდება ერთად და იძლევა შედეგს. შედეგი არის სავალალო და რატომ რა არ შეიძლება რამე გამოსწორდეს? ერთი გამოსავალია. ვინც არის დღეს ხელისუფლებაში, ისინი იმათმა უნდა აი გუდანაბადი და მოშორდნენ ამ ხელისუფლებას. ვერ ხედავენ ისინი, რომ ის მათ არ შეუძლიათ მართვა. კარგი, დაუშვათ ასე მოხდა, მაგრამ არსებობს რამე ძალა, რომელმაც შეიძლება ჩაანაცვლოს ისინი. იცით რა შექმნეს სიტუაცია, როდესაც ეს რომ წავა უარესი მოდის. გამზადებულია ეგ. ეგ არ არის გამოსავალი ბატონო. ის ვარესი უნდა მოვიდეს, ის ვარესი სხვა ვარესმა უნდა შეცვალოს. ავიღოთ აგერ ყირგიზეთის მაგალითი, ხომ? არ დაწყნარდა ყოველ წელს ახალ პრეზიდენტს ირჩევდნენ, ახალ პრეზიდენტს უწყობდნენ რევოლუციას და ასე შემდეგ. მოდიოდა ახალი და ეხლა ახალი პრეზიდენტია, ხომ? არ გამოვა ეს ისეთი ქვეყანაა, რომ ელემენტარულად ქართველი კაცის ბუნებაა, ხომ? აბა ბუნება თუ არ არის ეხლა, წარმოიდგინეთ, კაცი დროს ატარებს და თამადას ირჩევს. თამადა არის ელემენტარულად სუფრის ეს მოწონთ ქართული სუფრა, აი ესეთი ისეთი შემომაცხონებულო რაიგონის ის არის, რა ქვია, ბიუროს ხდომა თუ რა არის, რო ირჩევ ამ თამადას და აი იმ თამადამ თუ არ თქვა, ვერ გადახვალ სხვა სადღეძელოს ვერ დალებ. ეს ჩვენ სისხლშია. გესმით? ეს კულტურაა, ბატონო ამის. რა კულტურა ეს არის, კაცო? ეს სუდი შესრულებით არის სუდი, კარგი შესრულებით არის კარგი. ალაფურშეც რომ ქართული სუფრაჯები არა, დამიგეთ ყური რაშია საქმე, ეხლა ეს ამის დრო არ არის და აქ ვერ გავშლით ამ თემას, მაგრამ ერთი რამ არის, იცით, როდესაც შენ ჩაბღაუჭებული ხარ იმას, რაც იყო 1905 წელს და იმ საუკუნეში და იქით საუკუნეებში და ასე შემდეგ, ეს ძალიან კარგია, მაგრამ ზომა უნდა იცოდე. ზომა უნდა იცოდე, სადამდე უნდა გატყვეს ეს ამბავი. ეხლა მაგის გარდა არ არის პატრიოტიზმი. პატრიოტიზმი საერთოდ იცით რა დასაცინი სიტყვა აღმოჩნდა ქართველისთვის. დღევანდელი ქართველი პატრიოტიზმს ფეხებზე იკიდებს და რა პატრიოტიზმი, რის პატრიოტიზმი? მე გეტყვით, 3 წლის წინათ უსმენდი გადაცემას, სადაც ახალგაზრდა კაცი ამბობდა და იყო იქ საშუალო ასაკის ადამიანები ლაპარაკობდნენ აფხაზეთზე და არ წაიღეთ ტვინი ამ აფხაზეთითო ამ ახალგაზრდამ თქვა ესო თქვენ დროს იყო საკაიფო ჩვენ სულ სხვა кайფი გვაქვს დღესო გესმით რაზეა ლაპარაკი ახლა ავიღოთ ასეთი რაღაც ეს ხელისუფლება ვერ მიხვდა ეს ხალხი იმდენად დაჩლუნგდა ხელისუფლება ეუნება რომ ახლა ჩვენ ჩამოვიყვან სპეციალისტებს უცხოეთიდან რომლებიც შეისწავლიან ნამახვან ჰესის აი ამ მშენებლობა შეიძლება თუ არ შეიძლება ეს ჰესი დააზიანებს თუ არა ბუნებას და ასე შემდეგ წარმოიდგინეთ რაზე გადადის ყურადღება იმიტომ რომ ამათ 500 მილიარდი დოლარი ჩაიდონ ჯიბეში ამ ნაძიღლებმა ამათმა არავინ არ ამბობს იმას ხელისუფლებიდან რომ არის კატასტროფა ხალხო ის ამბავი რომ თურქეთს აძლევ ამ ტერიტორიას 99 წლით წარმოიდგინეთ ეხლა რა ხდება თურქისთვის მიცემული ეს ტერიტორია რომელშიაც შენ 100 წლის განმავლობაში ერთი საუკუნის ვერ შეადგან ფეხს იმიტომ რომ ის მისია უკვე დაწყებული რიონის სათავედან თელი ეს ცხენიწყალი შენაერთები და რაღაცა ის მისია 99 წლის განმავლობაში ერთი ასეთი მომენტი იყო გახსოვთ ალბათ
ჩინეთს თავის დროზე როცა პრობლემები ჰქონდა ინგლისმა და პორტუგალიამ წაგლიჯეს ჰონკონგი და მაკაო. ზუსტად 99 წელი. ხო, 99 წლით. ესე იგი, რამდენიმე წლის წინათ დაისვა ეს იმ საუკუნეში, სადღაც 99 წელს დაისვა ეს საკითხი სერიოზულად და გადაწყდა ჩინეთის სასარგებლოდ, რომ ორივე დაბრუნებოდა ჩინეთს. მაგრამ რომელ ჩინეთზე გვაქვს ლაპარაკი? უკვე მსოფლიოში მეორე ქვეყანაზე ეკონომიკის თვალსაზრისით უძლიერეს ჩინეთზე არ ყოფილიყო ჩინეთი ასეთი ძლიერი, ვინ დააბრუნებდა იმ ტერიტორიას. არც ინგლისი და არც პორტუგალია, არც მაკაოს და არც ჰონკონგს არ დაუბრუნებდა ჩინეთს. ეს არის 2-4. ჩინეთმა თავისი სიძლიერით მოახერხა ამის უკან დაბრუნება, ხომ? და თავისი პოლიტიკით და შეტევითი ისეთი როგორ გითხრათ, ენთუზიაზმით და დამოკიდებულებით ამ საქმისადმი. ახლა წარმოვიდგინოთ, საერთოდ მე ვამბობ, რომ საქართველოს თუ კი გაგრძელდება, დიდი 15-20 წელი თუ იარსებებს, მე დარჩება წარწერა ჯორჯია, ისიც ინგლისურად. ასე თუ გააკეთეს ქართველებმა, როგორ დღეს აკეთებენ, ხომ? ახლა უყურეთ რა შეესაქმე. ერთი საუკუნის შემდეგ რა იქნება? და რომელი ქართველი იქნება ათ ისეთი, რომელიც ხმას ამოიღებს დაგვიბრუნეთ უკან აი ეს ტერიტორიაო. ეს ორი გინგილა ქართველი დღეს არის 2.5 მილიონი, დანარჩენი გასულია და უკან შემოსვლას არ აპირებს არავითარ შემთხვევაში. მე მაქვს ამ საკითხებთან ძალიან ახლო კონტაქტი და ვიცი ეს ასულები რას ფიქრობენ. არავითარ შემთხვევაში უკან დაბრუნებას არ ფიქრობენ. პირიქით, ვინც აქ არის, იმას ეკაჭება იქით, ხო? ვერი ფიქრებს, იმიტომ რომ შენ შეუქმენი ასეთი იქ შემოსავალი აქვს. აგერ ბატონო სახელმწიფო გეუბნება შენ, რომ აგერ მე ვიჩალიჩე, ამას ჩალიჩი ქვია, ამას მუშაობა არ ქვია. ვიჩალიჩი აგერ გერმანიასთან და შენ გერმანიაში შავმუშად, კი ბატონო, მე გაგიკეთებ ამ საქმეს და ასე შემდეგ და 200 თუ 300 ადგილზე თუ რაღაცა 100,000 კაცია დარაზმული. წარმოიდგინეთ ახლა. იგივე მდგომარეობა ისრაელში უნდათ ქართველები რატომ? იმიტომ რომ მოუარონ ავადყოფებს, იქ ვიღაცას უკანალი გამობანონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ახლა არ ვიცი, მთელი ბათქაბურთია იქ პალესტინა ისრაელს შორის და ეგ როდის დასრულება და რაღაცა ღმერთმა არ იცის, მაგრამ საქმე ისაა, რომ ესე იგი ჩვენ გვეუბნებიან წადით ხალხნო, წადით ამას გვეუბნება ივანიშვილი, ამას გვეუბნება ოცნება. აიყარენით, წადით იქ იმუშავეთ და იქ სკოლაში ნასწავლი ხო გახსოვთ ბატონო? წადით, აიყარენით. კაციშვილი არ ფიქრობს იმას და არ ამბობს იმას, რომ ამ ტერიტორიას ასე რომ ვაძლევთ. თავარი ის არის, რომ ეს როგორ აშენდება ის ჯებირს გადმოაგრებს წყალი თუ არა და დატბორავს თუ არა ქუთაისს. ეს არის თუ ერთი საუკუნის განმავლობაში თურქეთი რო დატბორავს თელ დასავლეთ საქართველოს, უზარმაზარ ტერიტორია მიაქვს. უზარმაზარი ტერიტორია, რომელსაც საქართველოს ვერ დაიბრუნებს, ხო? ახლა თქვენ ლაპარაკობდით იმაზე, ეკონომიკაზე. გახსოვთ შინხოფერი? დღეს მისი ძეხვები იყიდება იმაში და მე მიკვირს ეს კაცი კიდე როგორ შემოbrunდა. შინხოფერი ჩამოვიდა აქა 90-იან წლებში და მან თქვა, გამოიხედა რაღაცა და თქვა, რომ მე აქ გავხსნი ჩემს საწარმოს, რომელიც დაასაქმებს ქართველ მეცხოველეებს, გავაკეთებ ისე, რომ აქ ძეხვეული ხორცპროდუქტები დავამზადო და საქართველოს მოსახლეობას კონდეს საშუალება 5 ლარად შეიძინოს საქონლის ხორცი. წარმოიდგინეთ, ასეთი იყო მისი დაპირება. დაიწყო მან ეს საქმე, შემოიკრიბა ეს ისა და თქვა ისიც, რომ როდესაც მე საქართველოს მოსახლეობას დავაკმაყოფილებ, მე ამ პროდუქტს, ჩემ პროდუქტს გავყიდი მეზობლებში და რუსეთში. ხომ? მისი აქცენტი შემდეგ მიდიოდა რუსეთისკენ, მაგრამ საქართველოს პირდებოდა იმას, რომ 5 ლარად მოსახლეობა შეიძენდა ხორცს. რა უყვეს შინხოფერს? აი ამ ნაძირლებმა დისტრიბიუტორები რო ქვია, ისეთი რა ქვია იმას სასიყვარულო ტერმინი დისტრიბიუტერი, ეს ნაძირლები ესენი, რომლებსაც ჩამოქონდათ
დამპალი ხორცი ბრაზილიიდან, დამპალი სადღაც ერთხელ იუშენკოს იმას რა ქვია, სააკაშვილს ხო გახსოვთ ეს პერიოდი? იუშენკომ ჩამოიტანა უკრაინაში, ვერ შეიტანა ოღონდ დამპალი ხორცი ბრაზილიიდან, არ შეატანინა იქაურმა სანებით სადგურმა და დაურეკა სააკაშვილი და აღარ შემოიტანეს საქართველოში ის ხორცი და გვაჭამეს ჩვენ, ხომ? გახსოვთ ის პერიოდი, როდესაც ღორები გააწყვეტინეს დასავლეთ საქართველოში, ღორის ის არისო, რა ქვია, გრიპიო და მოასპობინეს ხალხს მთელი ეს ისა, რა ქვია, ღორები მოშენებული და ასე შემდეგ. რა ქნეს ახლა ამათმა? ჩაუსაფრდნენ შინ ხოფერს და ავსტრიიდან არის ეს კაცი. ავსტრიასა და ევროკავშირში მისი პროდუქცია გადიოდა ევროკავშირში, წერილები მიწერეს, რომ შინ ხოფერს შემოაქვს დამპალი პროდუქცია და ასაღებს თავის დამპალ პროდუქციას. ამაზე ატყდა მთელი ამბავი, ეს შინ ხოფერი კინაღამ დაიჭირეს. იქ იმაში იყო შემოწმებები, იყო მთელი ამბავი და ძლივს გადაურჩა ამ ქართველების მიერ საზიზღარ შეთითხნილ ამბავს. და ბოლოს ამაში იყო ჩარეული ყველა, მერე ევროკავშირმა უთხრა სააკაშვილს და იყო მთელი ამბავი და ბოლოს გადაარჩინეს ეს კაცი. ესე იგი, თქვენ ყვებით ისტორიას, რომ შემოვიდა ვიღაცა კაცი, რომელსაც უნდა პატიოსანი მეწარმეობით თავის საქმეს გაეკეთებინა და საქართველოსთვის სასარგებლო საქმეც გაეკეთებინა. მე არ ვიცი შინ ხოფერის ისტორია მართალი გითხრათ, მაგრამ თქვენ ამას ყვებით. ქართულმა ხელისუფლებამ, საქართველოს ხელისუფლებამ, აქაურმა დაჯგუფებებმა, კლანებმა, მაფიოზურმა ჯგუფებმა და ვიღაცებმა მოუწყეს მთელი ეს ისტორია, ხო? ანუ აქ ჩანს დამოკიდებულება საქმისადმი, დამოკიდებულება ხალხის მიმართ, დამოკიდებულება ქვეყნის მიმართ, უგვანი, აბსოლუტურად მიუღებელი. ამაზეა საუბარი, ხო? მაგაზეა საუბარი და კიდევ რაზე იცით? როდესაც წილში ჩაუჯდნენ ეხლა მამაცაშვილები და ვიღაცეები ამ ელექტროენერგიას და რა, რატომ მოგვიმატეს ფასი იმაზე, რომ წილში ჩაჯდა ვიღაცა, ხომ? ზედმეტი. რაშია ეს, რა ხდება ამ ქვეყანაში, კაცო? ისიც გვახსოვს ჩვენ, რომ გაყიდული ყოველი ლიტრი ბენზინიდან 1 ლარი მიდის სააკაშვილის ჯიბეშიო, იყო ნათქვამი, ხომ? შესაძლებელია მიდიოდა, მაგრამ ახლა ვის ჯიბეში მიდის? ახლა სააკაშვილის ჯიბეში ხო არ წავა ეს ფული? ესე იგი, რატომ არა? ხო, ესეც ბატონალე, ისეთი მდგომარეობა შეიქმნა, რომ ხალხი როგორ გითხრათ ეს ნატრულობს სააკაშვილის აბრუნებას. იმიტომ რომ მე ხა თქვენ ძალიან კარგად ვიცით, ანტი სააკაშვილისტი ვარ, სააკაშვილს ვანძღავდი, ვლაგინებდი, დღესაც ვაგინებ, მაგრამ გულზე ხელს დავიდებ და გეტყვით. სააკაშვილის პერიოდში გაცილებით უკეთესად ცხოვრობდა ეს ხალხი ვიდრე დღეს. ეს არის ფაქტი. ვერ გაექცევით ამას. შესაძლებელია მხოლოდ ერთ მხარეს ამბობ თქვათ ეკონომიკურს ამასაც დასაბუთება უნდა, მაგრამ სააკაშვილის გამართლება და გათეთრება აი თუნდაც ამ დონეზე, რა დონეზეც ახლა თქვენ თქვით, არ შეიძლება ბატონო ჰამლეტ, იმიტომ რომ ეს არის ჯალათი. ეს არის მკვლელი, ეს არის სისხლის მსმელი. ეს არის მანიაკი, ეს არის ავადმყოფი, რომელიც ქართულ პოლიტიკას კი არა, ქართულ საზოგადოებას არ უნდა გააკარო. ეგ კაცი უნდა გამოცხადდეს პერსონა ნონ გრატა, თქვენ დიპლომატი ხართ, ჩემზე უკეთესად ერკვევით ტერმინოლოგიაში. ეს კაცი გაძევებული უნდა იქნას, მოკვეთილი უნდა იქნას საქართველოსთან იმ საზიზღრობების გამო, რაც მას აქვს ჩადებული. კარგით, ისი მმართველობის პერიოდში. ვინ მისცა მას ფრთების გასვლის საშუალება? მე გეკითხებით ახლა პირდაპირ. კი ბატონო, გეთანხმებით, ვინ მისცა და ამ ხელისუფლებამ? არა, ხელისუფლებამ არა, ხელისუფლებას ატყო ივანიშვილმა პირდაპირ. გახსოვთ ივანიშვილის სატელევიზიო გამოსვლა, როდესაც მან განაცხადა, აიო თქვენო ხალხო, რო ლაპარაკობდითო, რომ აი სოროსიო ეხმარებოდა სააკაშვილსო და რაღაც ის სოროსი მე ვარო. მე ვეხმარებოდიო. მართალი ბრძანა. ივანიშვილმა მისცა ჯარისთვის ფული, ივანიშვილმა მისცა პოლიციის. ცუდი გააკეთა. იმანი ცუდი გააკეთა. რატომ? იმიტომ რომ მან იცოდა ვინ იყო სააკაშვილი. და სააკაშვილს ხო არ აბძებდა პირდაპირ კაცო ჯარი. არა, სააკაშვილს არ აბძებდა, როგორ არ აბძებდა. მე მესმის თქვენ რასაც ამბობთ, მაგრამ მაინც არ არის ეს სწორი. კი ბატონო, ხო. სააკაშვილის წახალისა და სააკაშვილის მოყვანა ხელისუფლებაში
მისთვის ტახტის განმტკიცება ეს იყო დანაშაული. ამის გაკეთება არ შეიძლება. ყოფილიყო ივანიშვილის პული, მე დავინახავდით რამდენ რა, ერთ წელსაც ვერ გაძლევდა სააკაშვილი. მაგრამ გაძლო, იმიტომ რომ ეს ეხმარებოდა. რატომ? იმიტომ რომ ივანიშვილს ჰქონდა ძალიან მარტივი, პრიმიტიული, აი ამ დონის როგორ უწიგნური კაცი რომ მოიფიქრებს რა, რომ ყოფილიყო ისე როგორც დღეს არის. ესე იგი სააკაშვილმა ვერ გაწია ღარიბაშვილობა, მანამდე კვირიკაშვილობა და ასე შემდეგ უნდა და ასეთი მორჩილი ხელისუფლება ყოლოდა მას ის ყოფილიყო სადღაც ზემოდან რომელიც უბრძანებდა ვერ გააკეთა ეს სააკაშვილმა იმიტომ რომ ორი ქურდი ერთად ვერ იქნებოდა ძალიან ღრმად ჩაუყო ჯიბეში ხელი ორი ქურდი ერთად ვერ იქნებოდა კაცო გაიგეთ რა შეესახმე მოკლედ ჩვენ ესე იგი ნახეთ ახლა ჩამოთვალეთ აი მთელი ეს თაიგული ტერიტორიული მთლიანობა ეკონომიკა ხელისუფლების რაღაცა ესეთი გაუგებარი არ არსებობს ხელისუფლება რა ანტი-ეროვნული და ანტიხალხური დამატებული ამას აქეთ ზნეობის დანგრევა იქით მეცნიერების კულტურის ხელოვნების იავარყოფა გაუბედურება ყველაფრისა მაგრამ მე მაინც შორსა ვარ იმ აზრისგან რომ ვიღაცა ერთ კაცს შევახოცოთ ხელი გნებავთ სააკაშვილი იყოს გნებავთ ივანიშვილი იყოს გნებავთ მისი წინამორბედები იყვნენ ერთ კაცს კი არ უნდა შევახოცოთ ხელი ჩვენ 30 წლის წინ რაღაცას ვკარით წიხლი და რაღაცა შემოვიტანეთ ისეთი რომელმაც მიწასთან გაასწორა მთელი საქართველო გააუბედურა ქართველი ხალხი განახევრა მოსახლეობა დამშია და საზღვარგარეთ გააქცია ლუკმაპურის საზებრები ეს ჩავიდინეთ ბატონო ხა გასე არ არის კი ჩავიდინეთ ასეა ხო წავიდა ის რომ ბატონო ვალერი ახლა ეხლა ერთი ასე თქვა ბატონმა ჰამლეტმა ეხლა მე საერთოდ მაინც არ მივესალმები მკვეთ ეპიტეტებს და ასე ვთქვათ ისე გამონათქვამებს რომელიც ასე ვთქვათ უკვე ვერდიქტი და სასამართლო გადაწყვეტილებასავით არის მაგრამ აი რასაც თქვენ ბრძანებთ ეხლა მე ჩვენ ის თაობავთ რომელიცაც გვახსოვს ეს 30 წლის უკანდელი ამბავი ეს თუნდა არ იყო წარსულშია უკვე მოდი ჩვენ ვიზრუნდა ვიფიქროთ იმაზე რა გავაკეთოთ ძველი წარსულის შეცდომები გავითვალისწინოთ და რაღაცა ახალი დავნერგოთ ან შევთავაზოთ სადაა ეს გამკეთებელი ძალა კი ამაზეა ლაპარაკი რომ რაღაცა ისეთი რამ შევთავაზოთ რომელიც არ უშვებენ არც ერთ ძალას ხელისუფლება უზურპირებულია ხელისუფლება ორმა ბოროტმა ძალამ ნაცმა და კოცმა უზურპირება მოახდინა ხელისუფლების მიისაკუთრა ხელისუფლება და ცოცხალი თავი და მე ვაივიში იმაზე რომ რა იყო და რა დავკარგეთ ამაზე ძელობა მე არ მიმაცია პროდუქტიულად სიმართლე გითხრათ კი ბატონო მაგრამ რა გითხარით მაშინ აი რა თქმა უნდა შეიძლება იყოს ჭობა ის რასაც ბატონი ამლეტი ლაპარაკობს ძნელი არ დაეთანხო თუმცა ასე თქვა იქ შეფასებებში შეიძლება სხვა ცოტა განსხვავებული ის კონდეს თუმცა პათოსი მისაღებია ჩემთვის მიიღებელია ჩემთვის რასაც ყველა ლაპარაკობთ ის ქურდობა მამაძაღლობა აპატიეთ გამონათქვამისათვის და ასე შემდეგ თქვენ ისეთი აუდიტორია ყავდეს ალბათ რომელიც იმჯერებს და რაღაცას გამოადნობს რომელიც ვიღაცა უსმენს და გამოადგება ხვალდაზე. გამოიყენებს, არ გამოიყენებს. აი, გამოიყენოს ამისათვის უნდა ვიბრძოლოთ და არ შეიძლება კონდეს ეს საუბარი მარტო საუბრისთვის არ უნდა იყოს. რაღაც მიზანს უნდა ისახოს. ბატონო გია, თქვენი პოზიცია. იმდენ პრობლემას შევეხეთ. ყველა ცალკე განსახილველად მოითხოვს ზანდი დროს. ამიტომ რთული ახლა კონცენტრირება რაღაცაზე, მაგრამ ყოველივე ამასთან რაც ხდება, თავარი და ერთ-ერთი მიმაჩნია ის, რომ თორწების სტრაბონის თუ არ ვიცი პლატონის სიტყვებია ის ელიტა იმ ქვეყნის ელიტა რომელიც ერთიანია იმ ქვეყნის დამორჩილება შეუძლებელია რთულიაო აი ჩვენი ელიტა საუბედუროდ წყალებში ვიტყოდი ამ ელიტას იმიტომ რომ აი ეს რაც ხდება იმის გარეშე არ ხდება მათი სანქციის გარეშე არ ხდება ელიტაში რას გულისხმობ პოლიტიკურ ელიტას ხელისუფლებას საზოგადოებრივ ელიტას ინტელექტუალურ ელიტას არა საზოგადოებრივ ელიტას იმ ხალხს ვინც როგორც იტყვიან მიმართულებას აძლევს აი ქვეყნის ამინც ხო ქვეყნის ამინც როგორც იტყვიან გამიგეთ იქ სადაც ნარკომანიის სუბკულტურა შეიქმნა საუბედუროდ ეს ჩვენ ქალაქსაც ეხება და მის ფეშენებელ უბნებს ძალიან ხშირად და ძალიან კონცენტრირებულად შეიძლება ესე ითქვას. იქიდან წამოსული ეს სუბკულტურა რას უნდა დაეყრდნოს?
აი ნახეთ, გაიხსენეთ ახლა როცა იყო ბოლოს, უცნობი რო გამოვიდა, უცნობს კი არ გამოყვა ხალხი. ხალხი აი ის ნაღდი ჯანსაღი საზოგადოება მოვიდა, მე ესე ვფიქრობ, დაიღალა უკვე. ხალხი თუ არ ადგა ხალხი და ხალხმა თუ არ თქვა, რომ ესე ცხოვრება არ შეიძლება, ჩვენი ელიტა ცხოვრობს თავისი ცხოვრებით. და აი ამ მოდას აყოლილი ყავს მერე მთელი საქართველო. ეს ერთი პრობლემა მარტო ეს კი არ არის, აქ ბევრი რაღაცაა. იმიტომ რომ ბატონი მიშას მოყვანაში ედუარდ ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის აქ. გახსოვთ? რა თქმა უნდა. ივანოვის შემოყვანები და მთელი ამბები და ისიც კი წინასწარმეტყველება იყო მისი, რომ აი ნახეთო მომავალიო და ასე შემდგომ. და იცით რა, ეს აი ისე მარტივად კი არ ხდება, არაფერი არ ხდება ისე. ამ ჩვენმა ხელისუფლებებმა ყველამ ერთმანეთი მოიყვანეს, იმიტომ რა რომ თქმა უნდა. პრაქტიკულად ყველა ერთია. მათ ერთმანეთის ზულთ ისინი ერთმანეთისთვის ტყვიას არ იშურებენ, მაგრამ ერთნაირია. ერთი მსოფლმხედველობა, ერთი იდეოლოგია თავიდან ბოლომდე. სოფლიოში ბატონო ვითარდება ვალერი. პროცესები, გია უკაცა, ვითარდება დინამიურად პროცესები. გინდა თუ არ გინდა, ჩვენ ამ საფერხულში ვართ ჩაბმული. ჩვენ არ შეიძლება განვიხილოთ ჩვენი თავი, ჩვენი საზოგადოება, ჩვენი ქვეყანა, სახელმწიფო განდეგილად იმ პროცესებისაგან, ბატონო ახლა გეტყვი მე რა საფეხურ ბოდიში გია, ეხლა გეტყვი მე რა საფეხურზე ვარ ჩვენ. დღეს არის 17 მაისი და ეს 17 მაისი დაწესებულია ერთის მხრივ ეკლესიის მიერ გამოცხადებულია ოჯახის სიწმინდის დაცვის დღე. მეორეს მხრივ ვიღაც არამზადები დაქირავებული, დაფინანსებული არამზადები დარბიან ზევითქვევით, დააფრიალებენ ამ რაღაცა ფერად ჭინჭებს და იზახიან, რომ აი LGBT რაღაცებს გაკივიან. ქვეყანა თავზე გვენგრევა. ქვეყანა პრობლემებშია ჩამხრჩვალი. და კაცი ვერ იტყვის დაბეჯითებით, რომ 40-50 წლის შემდეგ, როგორც ბატონმა ჰამლეტმა თქვა, უფრო მოკლევად დაასახელა საქართველო როგორც ასეთი სახელმწიფო იარსებობს თუ არა. და აი ამ დროს ვიღაცა გვეუბნება, რომ LGBT რაღაცა იდიოტიზმი, ვიღაცის მიერ შემოგდებული სიბინძურე, აი ამის პროპაგანდა არის თურმე მთავარი და საშური საქმე. ხოლო რაც ტელეარხებია საქართველოში ყველა იმით არის დაკავებული, რომ აი იმან რა თქვა, ამან რა თქვა, იქ ვის ჩაარტყეს, იქ რა ქნეს. ხედავთ რა ხდება? კულტივირება ხდება სიბინძურეების, უწმინდურების, გარყვნის, გადაგვარების, გათახსირების, გაბინძურების კულტივირება ხდება. აი საზოგადოების როლი უნდა გამოჩნდეს. საზოგადოება, ისევ საზოგადოება. სწორია გია. აი საზოგადოება რო გამოვიდა და იმ დღეს თქვა რომ იცით გეყოფათო, ცოტა დაფიქრდა ეს ოპოზიცია და პოზიციაც. გეყოფათო. თქვა საზოგადოებამ, გამიგეთ? თუ კიდე იტყვის, მხოლოდ მივესალმები. გამიგეთ, იქ 1000 რაღაცაა, ბატონი ჰამლეტი შეეხო აი ჩვენი ტერიტორიები და ამბავი და ასე შემდგომ და გადაცემებს და ამ სტუდიიდან ბევრჯერ მithქვია. ნუ ავლაპარაკობ დავით გარეძე, ხო ვერ მომტკიცებთ, რომ თურმე ქრისტიანული ეკლესია ჩვენია. სომხეთის საზღვარზე წვანემთა ედუარდის პერიოდის ამბავია, 50 წლით გადაცემულია სასწორხეთისთვისო. ვერავინ აი კიდე ერთხელ ვითხვი. ესე იგი ჩვენ რომ ვიждდეთ აქ მთელი ამ ერთ საათზე პრობლემების ჩამონათვალს რომ ვაკეთებთ, ეს 1 საათი არ გვაქვს. აი მოვიდეს ვიდეო და მითხრას რომ ესე არა. და მე მინდა რომ თქვენ რეზიუმის სახით აი რაც თქვენ დღეს ისაუბროთ იმასთან დაკავშირებით პატარა დასკვნა გააკეთოთ. იცით რა შეასაქმე? ამას უნდა საერთოდ გამოღვიძება. ერის გამოღვიძება, ერმა უნდა გამოიღვიძოს. თავის სიტყვა უნდა თქვას. არ შეიძლება ასე გაყუჩება. არ შეიძლება სულ იმის ლაპარაკი, რომ აი იმან ააშენა ვთქვათ ეკლესია, ხო? ამან რაღაც გააკეთა და ჩამოთვლილია იქ ამასინათ იყო გადაცემა, სადაც ქურდებს აშენებული აქვს უამრავი ეკლესია, სადაც ზოგი გარდაიცვალა და იმ ეკლესიის ეზოშია დაკრძალული და ასე შემდეგ. იცით რა არის? აი ეს ხუილი, ყაჩაღი, ყველა ფულის მშოვნელი, ყველანაირი გზით, ყველაფრის მკადრებელი მე ეტმასნება ამ ეკლესიის მშენებლობას და არის ერთი ამბავი და არ გვინდა ბატონო დაგვანებეთ თავი. ეს რაშია იცით საქმე? აქ ამ ეგრეთ წოდებულ გმირებზე და მხსნელებზე ლაპარაკი უნდა შეწყდეს. აღარ შეიძლება ამის ატანა. ეხლა აქ ითქვა ჩვენ ელიტაზე და რაღაც, სად არის ელიტა? ელიტა არა არაფერი, აღარაფერი აღარ არის. ამ ელიტას ივანიშვილმა ჩათხარა პირში ფული. და ორ კაპიკს აძლევს და ისინიც გაჩვენებულები არიან. ინტელიგენციამ ამაზე უნდა ილაპარაკოს. არ ლაპარაკობს. სამწუხაროდ ეს ჩვენი რეალობაა, ჩვენი საერთო დრო ამით ამოიწურა. ბატონო, ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის.
და ცეცხლის დანთებისთვის ასე ძალიან ვთქვათ, მაგრამ შავფერში დაგვიხადა ყველაფერი, მაგრამ ყველაფერი უფალი თუ არა, ეს არის საზოგადოება, მართლა უნდა შეანჯღრივო ეს საზოგადოება, თორემ არ შეიძლება. სამწუხაროდ ამოიწურა ჩვენი დრო, მადლობა მინდა გითხრათ, მე ამით დაგემშვიდობებით და შეგახსენებთ, რომ ორშაბათს 8:30-ზე ისევ შევხვდებით ამ სტუდიაში. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, ნახვამდის.